ხელოვნების კონცეფცია დიდია. ხელოვნების გაკვეთილისთვის მომზადებული პრეზენტაცია დროსა და ხელოვნებაში მოგზაურობის ღამეთ ექცათ სანდროს, მარიამს, ელენესა და ლუკას. სკოლის ბიბლიოთეკა კი რამდენიმე საათით ღმერთებისა და მუზების ნავსაყუდელი გახდა. რადგან თემა ქალების შემოქმედებაში იყო, საშუალად მოვლენილმა აპოლონმა ხელოვნების წარუშრელი აღქმა საბერძნეთი და აფროდიტეს დააწყებინა ბავშვებს. შემდეგ გრიტისა და კრიტეს ისტორიები საინტერესოდ გააცოცხლა. მუზების ღმერთმა არც მეოცე საუკუნე და 21 საუკუნის ხელოვანები დაივიწყა. მან ელენე ახოლედიანზე და ფრიდაზე შეაჩერა არჩევანი. საბოლოო ჯამში შიშისგან, დაღლისგან თუ შიმშილისგან გასაქცევად მომზადებული ბავშვები თანამედროვე თინეიჯერები ხელოვნებით მონუსხა და მოაჯადოა. მარიამ წულაძისა და ანა ჩხატარაშვილის თამბეჭდავის სცენარი მუსიკამ და ქორეოგრაფიამ კიდევ მეტად სრულყო, რაზედაც ანა ნომელიამ იმუშავა. საბოლოო ჯამში კი პირველი საჯარო სკოლის დრამკლუბის წევრებმა მაყურებლები უსასრულო ხელოვნებაში ნამდვილად გამოგზაურეს. ძალიან კარგი გამოვიდა ჩემპიონატის ბოლოში, ზუსტად ის იყო, რასაც მინდოდა. ძალიან ბევრი ვიწვალე თამაში და ძალიან მიხარია, რომ ისეთი გამოვიდა, როგორც მინდოდა. მიზანი იყო, რომ აი ხალხისთვის ეს ახალგაზრდებში განსაკუთრებით ეს თეატრის სიყვარული დაგვებრუნებინა და ამასთან ერთად ხელოვნებაში და რამხელა წვრილი აქვს ნამდვილად ქალებს ამ ყველაფერში, ეგ დაგვენახებინა და ვეცვლი, რომ ჩემმა თანაკლასელებმა და თანაჯგუფელებმა და სკოლელებმა შეძლეს და ის მაყურებელს აგზნობინეს, რითი თქვაც გვინდოდა და ბოლომდე იცოდნენ სცენარი, კარგად ჩაწვნენ და იმედი მაქვს, რომ ყველას გულში ჩარჩევა რაღაცაა და კარგად მივაწვდინეთ ჩვენი მიზანი. ჩვენი გეგმა რაც იყო, რომ ანუ ბავშვებში ხელოვნების თემა გაგვეძარდა და ისედაც ანუ ჩვენთვისაც საინტერესო თემა იყო და თან თემა ისეთი გქონდა აღებული, რომ ქალებს უკავშირდებოდათ და ანუ მარტივად იმას ხენი ბავშვებმა დაწერეს სცენარი, ჩვენი თვე ბავშვებმა დავდგეთ ყველაფერი და ეს ორი თვე მზადების პროცესი იყო ძალიან კაი და მხიარული და ანუ ყველა ბავში რაღაცნაირად, ну ზოგიერთი ისედაც ვიყავით ერთმანეთთან ახლოს, ზოგიერთი ისედაც არა და რაღაცნაირად უფრო დავახლოვდით და უფრო რაღაცნაირი ისეთი გარემო შეიქმნა, აი ოჯახივით გარემო შეიქმნა. ჩვენი მოსწავლეების და მოსწავლეთა თვითმართველობის ეგიდით დაარსებული კლუბის სპექტაკლი იყო დღეს და მე მინდა ძალიან დიდი სიამაყით განვაცხადო, რომ ეს ძალიან დიდი ამბიცია, რომელიც ამ ბავშვებს აქვთ, დადასტურდა, რომ აი შეუძლიათ ყველაფერი, ნამ თუ თავარია სურვილი და ეს სურვილი ქონდა ამ ბავშვებს და შეძლეს და დადეს ის შედეგი, რაც ყველამ დავინახეთ. არაჩვეულებრივი გამოვიდა, მომავალი მსახიობები და რეჟისორები არიან ალბათ მათ რიგებში, მინდა მიულოცო და წარმატებები უსურო ჩვენს მოსწავლეებს. მე როგორც მაყურებელმა მივიღე ძალიან დიდი სიამოვნება, როგორც ხელოვნების რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი სფეროსგან ესა თეატრი. ყოველთვის ითვლებოდა, რომ თეატრი იყო ადამიანების ზემოქმედების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება და ეს რომ გამოიყენეს თანამედროვე მოსწავლეებმა, ამით დაანახტოვანებული ვარ და კიდე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ნომერ პირველი საჯარო სკოლის სპექტაკლი, თვითმართველობის მიერ ჩამოყალიბებული დრამის კლუბი და თვითმართველობა სკოლებში სწორედ სხვა საკითხებთან ესა დაუშვათ იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც სკოლას აწუხებს, სასკოლო საზოგადოებას, სწორედ ასეთი სივრცეები უნდა შექმნას, რომ არაფორმალური განათლებით და სხვა დამატებითი აქტივობებით მოახერხოს მოსწავლეების დაინტერესება და უფრო მრავალფეროვანი გახადოს სასკოლო გარემო და ამ თვითმართველობამ კიდე ისეთი რამ გააკეთა, ისეთი მაგარი რაღაცა ნახეთ, ესენი ხო მომავალში გადაირჩევიან და ამათ სახელთან იქნება ყოველთვის დაკავშირებული პირველ საჯარო სკოლაში დრამის კლუბის არსებობა და ეს არის შთამბეჭდავი ამბავი და მე ძალიან მადლობელი ვარ, რომ მოახერხეთ და ეს ნახეთ და გავიზიარე ეს ემოციები, რაც დღეს ამ დარბაზში ტრიალებდა.